პარლამენტში შესაძლოა ახალი საგამოძიებო კომისია შეიქმნას. უმრავლესობაში სურთ სახელმწიფო დაცვის სამსახურის ბიუჯეტიდან დახარჯული სოლიდური თანხების მიზნობრიობა დეპუტატებმაც შეისწავლონ. მანამდე კი პროკურატურიდან გამოთხოვილი გრიფით საიდუმლო დოკუმენტაცია უცხოური პრესის ფურცლებზე ხვდება. გასახდომი პროცედურები, დასასვენებელი ვოიაჟები, ძვირადღირებული საჩუქრები, უცხოელი სტუმრების გამასპინძლება. ხარჯების სამსახურ ქვითრებს ავსტრიული და ესპანური მედია ვრცელ სტატიებს უძღვნის. სკანდალურ დოკუმენტებს დღის ბოლოს ეხმაურება უკრაინის ყოფილი პრეზიდენტის პრეს-სამსახურიც. პრეზიდენტი, დაცვის სამსახური და ქვეყნის ბიუჯეტი. უმრავლესობა საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნას მოითხოვ. სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურიდან გახარჯული თანხების მიზნობრიობის შესასწავლად. გასახდომი პროცედურები, ძვირადღირებული საჩუქრები, ესპანეთიდან ჩამოყვანილი პირადი მზარეული. ჟურნალისტები და მედია ექსპერტები აცხადებენ, რომ პროკურატურამ საიდუმლო ინფორმაციის მხოლოდ მცირე ნაწილი გახადა საჯარო. ჟურნალისტი ალეკოელისაშვილი საგამოძიებო უწყებისგან ფინანსური დოკუმენტაციის სრულად გამოქვეყნებას მოითხოვს. ხორობა და მეტი არაფერი, იმიტომ რომ ასე ფლანგავდე და ესე ანიავებდე ფულს, სახელმწიფო ფულს, მაშინ როდესაც მართლაც ჩიმშილობს ხალხი. რუს ჟურნალისტებს რო აჩუქა ერთი ამბავი, მაგრამ მე უფრო მეტად მაინტერესებს ქართველი ჟურნალისტები საჩუქრები თუ არის დაფიქსირებული, იმიტომ რომ სმენია, ნამდვილად სმენია, რომ უხვად ურიგებდნენ ქართველ ჟურნალისტებსაც ბიუჯეტის ფულით. სწორედ იმას შემაწუხა ამ სიის გამოქვეყნების დროს, რომ ვიფიქრე რამდენი რამ, რაც გაანადგურეს სავარაუდოდ, იყო და შეიძლება ბოლომდე დარჩეს დაფარულად, თუ კი მათ ეს ამბავი მიიჩნიეს იმდენად უმნიშვნელოდ, რომ მიცეს საშუალება ახალ ხელისუფლებას, რომ ეს სია გამოქვეყნებულიყო. საბიუჯეტო თანხების არამიზნობრივ ხარჯვას უცხოური პრესაც ეხმაურება. საქართველოს პრეზიდენტს ფუფუნებაში ცხოვრებისთვის აკრიტიკებენ. ამ სათაურით აკუღნებს სტატიას ავსტრიული გამოცემა „დერ სტანდარტი“. საქართველოს პრეზიდენტს ესპანელი მზარეულის მომსახურება 2 წლის განმავლობაში $300,000 დაუჯდა, წერს ესპანური გამოცემა „იდეალსი“. პარლამენტში გამოქვეყნებულ დოკუმენტაციაში უკრაინის ყოფილი პრეზიდენტიც მოხვდა. ვიქტორ იუშენკოს პრეს-სამსახური მზად არის ჭელაბანოებში მომსახურებისთვის გახარჯული თანხა საქართველოს ბიუჯეტს უკან დაუბრუნოს. 2011 წლის 6 აპრილს ვიქტორ იუშენკო საქართველოში არ ყოფილა და მის გვართან დაკავშირებული ინსინუაციებს უარყოფს. ვიმედოვნებთ $400, რომელიც მზად ვართ გადავცეთ საქართველოს ჰუმანიტარული დახმარების სახით, დაეხმარება ქართულ პარლამენტარებს ქვეყანაში კორუფციის აღმოფხვრაში და თავს არ შეირცხვეს ჩაისა და საპნის ხარისხის გაანგარიშებით. ჩვენ მზად ვართ მივცეთ ერთი ბიდონი თაფლი, მურაბა, საპონი და შამპუნი. პრეზიდენტ სააკაშვილის მეგობრის ვიქტორ იუშენკოს პრეს-სამსახურის განცხადებას უმრავლესობის წევრი მანანა კობახიძე ეხმაურება. საქართველოში ნამდვილად არ ეშლებათ არც სტუმრის მიღება, არც პატევის ცემა, არც საჩუქრების გაღება, მაგრამ აქ არის საუბარი იმაზე, რამდენად სწორად იყო დახარჯული ეს თანხები და მე ვფიქრობ, შესაძბამისად შესაძლებელია რაღაცა არასწორად მიეწოდა ბატონ იუშენკო. საპარლამენტო უმრავლესობამ დღესვე საგამოძიებო კომისიის შექმნა მოითხოვა უმცირესობის იმ წევრების შემადგენლობით, რომელთა გვარებიც გრიფით საიდუმლო დოკუმენტაციაში მოხვდა. რადგან ეხება ეს ახალი პარლამენტის წევრებს დღეს, რომელიც არიან ოპოზიციაში, რადგან ეხება მათთვის ბოძებულ სააკაშვილის მხრიდან გარკვეულ ძვირადღირებულ საჩუქრებს. ალბათ უპრიანი იქნება, რომ მათი მონაწილეობაც იყოს ამ პროცესში. ფიქრობენ პირველ რიგში ეს პროკურატურის დასაკავებული საქმეა და ხუთმის მიხედვით კალენდარის თვითონ დამატებითი მექანიზმი გახდება საჭირო. საპარლამენტო უმცირესობა გრიფის საიდუმლო დოკუმენტაციის გასაჯაროებას მათ წინააღმდეგ მიზანმიმართულ კამპანია დაფასებს. თუ ჩვენ შვიდ რაღაცა გამოკვლევაზე საუბრობთ ხარჯების და რაღაცას არამიზნობრივს უწოდებთ, რაღაცას მიზნობრივს, რაღაცას ლოგიკურს და რაღაცას არალოგიკურს, ეს სხვა საკითხია. ყოველ შემთხვევაში ეს კამპანია თავისთავად როგორც პოლიტიკური კამპანია, ასევე 19 აპრილს უკავშირდება. თავად პროკურატურაში აცხადებენ, რომ გასაიდუმლოებულ მასალებს გრიფის საიდუმლო იმ მარტივი მიზეზის გამო მოეხსნა, რომ დოკუმენტაცია სახელმწიფო საიდუმლოებას არ შეიცავდა. გამოიკვეთა, რომ ამ დოკუმენტებში არ არსებობს საჭიროება იმისა, რომ ის გრიფირებული იყოს, ამიტომ გადაწყდა, რომ მოხსნილიყო ეს გრიფი, გრიფის საიდუმლო და ის გახდა ჩვეულებრივად საჯარო დოკუმენტი და პროკურატურის გადაწყვეტილებით ქალბატონ ირინა იმერლიშვილს კანონის შესაბამისად მისი მოთხოვნის საფუძველზე გადაეცა ეს დოკუმენტები. სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის მიერ გახარჯულ თანხებს მთავარი პროკურატურა და შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრდაზვერვის სამსახური ერთობლივად იძიებს.